პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის ხდომაზე გამოკითხვები დღესაც გაგრძელდა, თუმცა ხდომა პირდაპირ ეთერში არ გადაიცემოდა. 5 აგვისტომდე კომისია სამ-კაციანი შემადგენლობით მოусმენს გამოსაკითხ პირებს. რატი მეტრეველი გვეტყვის, ვინ გამოიკითხა კომისიის ხდომაზე და რა კომენტარები გაკეთდა ხდომის დასრულების შემდეგ. საგამოძიებო კომისიის დღევანდელი ხდომა დასრულებულია, რამდენიმე პირი გამოიკითხა სამწევრიანი მოსმენის ფორმატში. დღეს მათ შორის იყო ლალი მოროშკინა, რომელმაც როგორც გვითხრა, დეტალური ინფორმაცია მიაწოდა გამოძიებას 2011 წელს მისი დაკავების და უშუალოდ პატიმრობის პერიოდის შესახებ, იმის შესახებ თუ როგორ ექცეოდნენ ადამიანებს პატიმრებს იმდროინდელი რეჟიმის წარმომადგენლები, რა პირობებში უწევდათ ყოფნა. უშუქოდ დარჩენილი და საკვების გარეშე დარჩენილი ლალი მოროშკინა საკანში ყოფებოდა ისე რომ მას მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობის მიუხედავად არ უწევდნენ სამედიცინო დახმარებას, ეუბნებოდნენ რომ ის ამას არ იმსახურებდა. ამ ყველაფერს თავად მოროშკინა უკავშირებს პოლიტიკურ დევნასაც, ასევე მანვე თქვა რომ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა ისეთი სენსიტიური ფაქტების შესახებ გამოძიებას, როგორიც არის არასრულწლოვანი პატიმრების გაუპატიურება, ის ინფორმაცია, რომელიც მან მისი უფლებადამცველობის პერიოდში მოაგროვა. ასევე დღესვე გამოიკითხნენ ბექა და დავით ცინცაძეები, რომლებმაც გამოძიებას მიაწოდეს დეტალური ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ გაანადგურა ნაცმოძრაობის რეჟიმმა სამეცნიერო პოპულარული დოკუმენტური ფილმების სტუდია რაკურსი, მხოლოდ იმის გამო, რომ აქ მომზადებული დოკუმენტური მასალა იქნება ეს ფილმები თუ სხვა ტიპის დოკუმენტური მასალა მათ პოლიტიკურ გემოვნებას არ ერგებოდა. მივაწოდა ინფორმაცია, როგორ დამატუსაღეს, როგორ ვიყავი დილეგში, როგორ არ მიუშვეს ადვოკატი, როგორ არ მქონდა ექიმთან ურთიერთობის უფლება. ახლა რო არიან წამოწევლილები და წამოგორებულები და 4-ჯერადი კვება აქვთ, ის 15 დღე მე გავატარე დილეგში, შუქის გარეშე და ახლა კომისიას მოვუყევი, რომ აი ეს პატარა ნაწილი, საიდანაც საკვები უნდა მოეწოდებოდეს, ვითხოვე რომ გაღებული ყოფილიყო ჰაერი იქიდან მაინც შემოსული და შუქი და ამის უფლებაც არ მომცეს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ კომისიის მუშაობა. მე ვფიქრობ, რომ მე ჩემი წვლილით შევიტანე, იმიტომ რომ ისეთი ფაქტები მოვყევი, რომელიც კომისიამ არ იცოდა და შეიძლება ბევრმა საქართველოში ჯერ კიდევ არ იცოდეს და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერია ესე, როდესაც დოკუმენტის სახით იქნება გამოცემული, მთელი ქვეყანა და არა მარტო საქართველო დაინახავს რეალურად რას ვებრძოდით. ერთადერთი სტუდია რეგიონში სამეცნიერო პოპულარული და რომელშიც სხვაებთან ერთად ხორციელდებოდა დოკუმენტური გამოძიებები რა. და ამ გამოძიებების პროცესში და გადაღების დროს, წინა ხელისუფლებასთან მოგდიოდა ძალიან კონფლიქტური სიტუაციები, სერიოზული რეპრესიები გავიარეთ, აი რაც შეიძლება ადამიანს წარმოდგენილი ჰქონდეს რა და დამთავრდა იმით, რომ ფიზიკურად დაანგრიეს რა, უშუალოდ გრევის პროცესი სააკაშვილი და უგულავაც მონაწილეობდა. დიდი მადლობა კომისიას, არ ვიცი ახლა ჩვენ როგორ დაგვეხმარება, იმედი გვაქვს რომ დაგვეხმარება, მაგრამ ეს ტიტანურ საქმეს, რასაც აკეთებენ, ეს არის სასწაული საქმე. კომისია, რომელიც საქართველოს აჩვენებს, რომ გაანალიზოს ადამიანებმა აი ბოლომდე კარგად, რომ ეს რა კატასტროფაში არსებობდა საქართველოს. სამწევრიანი მოსმენის ფორმატით საგამოძიებო კომისია მუშაობას 5 აგვისტომდე განაგრძობს. 5 აგვისტოს შემდეგ კი მომზადდება უკვე დასკვნას უშუალოდ საქართველოს პარლამენტი საშემოდგომო სესიაზე განიხილავს.